პირველი სტერეოს დაცვის სამსახურმა დღეს ტელევიზიის შესასვლელში ახალი დირექტორის ვასილ კობაიძის მიერ ხელმოწერილი ბრძანება გამოაკრა, რომლის თანახმად ტელევიზიის 20 თანამშრომელი სამსახურიდანაა გათავისუფლებული. ბრძანება 21 მაისსაა ხელმოწერილი, თუმცა ტელევიზიის თანამშრომლები ამბობენ, რომ სამსახური მათ 17 მაისს საკუთარი განცხადების საფუძველზე დატოვეს და სამუშაო ძველ ხელმძღვანელთან დავით ზილფიმიანთან სტერეოპლუსში გადავიდნენ. ამის მიუხედავად ვასილ კობაიძე მაინც მიიჩნევს, რომ თანამშრომლები თავად გაათავისუფლა და მათ კომპენსაციის სახით ერთითვის ანაზღაურება სპირდება. ამჟამად პირველი სტერეოს შენობას დაცვის სამსახური იცავს, რომლებიც შენობაში შესვლის უფლება ჟურნალისტებს ისევ არ აძლევენ. ეს განცხადება ჩვენ დაცვის სამსახური მგლების უფროს ვასილ კობაიძემ გამოატანა გუშინ წინ საღამოს და შესაბამისად გუშინდილით გახდა ჩვენთვის ცნობილი სტერეოს, არ ვიცი, უკანონო თუ კანონიერი ახალი დირექტორის გადაწყვეტილება. განცხადებაში დაახლოებით 20 თანამშრომელზე წერია, რომ ისინი გათავისუფლებულები არიან სამსახურიდან. განცხადება დათარიღებულია 21 მაისით და რო არ დაარღვიოს შრომის კოდექსი ვასილ კობაიძემ, წერია, რომ უნდა გასცეს ამ თანამშრომლებს და ერთითვის დავალიანება.